ესე იგი შემოვხვედრით ხო ყველა ხო ვართ? კი. იმას. ერთი არ გაიბნეთ ახლა ეს 1 2 1, ესე იგი მომისმინეთ ახლა. მიფრინავ ცოტა ხანში გაფრინდება თვითმფრინავი. რა ხდება? ჩავდივართ საფრანგეთში? აა, როგორც იქნა. საფრანგეთში, როგორ ხო ხედავთ რამხელა ეს მაგარი ხართ დოდოშკა მას, მაგარი ხართ ძალიან, რამახელა ხო, ხო, რას ეღირსა დოდოშკაშვილების ანსამბლი მივიდივართ ამხელა ტურნე გვაქვს. ესე იგი საფრანგეთში ვიძინებთ, სასტუმროში ვიქნებით. უფ, შენ გენაცვალე. ერთ ვარსკვლავიანში. გერმანიაშიც ვიქნებით სასტუმროში. მაგარია. და საბერძნეთში ვიქნებით ჩემ დასთან. შენ დასთან რატო დოდოშკა? სამსართულიანი სახლია კაცო და ვიქნებით იქ ჩვეულებრივად უბრალოდ არ მღერით, არ ცეკვავთ, არაფერს არ ვაკეთებთ, ჩუმად ვარ. რატო კაცო? იმიტომ რომ სახლის პატრონი არის აპარატზე შეერთებული ის მოხუცი კაცი და არ მოკვდეს თუ არა, ჩემი და დარჩება უმუშევარი, არ გადავ. როგორც ვიტყვი დოდოშკა მას ეხლა ჩვენ ისე მოვიწვევით, ხო მე ვიცი. ხო, არაფერი დაგჭა, ყველაფერი ხო გაქვს წამოღებული? კი, ყველაფერი არის. ეს მომაქვს რა და ხო, კარგია. კანიფოლი ხო წამოიღეთ? კი. კანიფოლი წამოღებული გაქვს ხო? დოდოშკა. კარგია. კანიფოლი ისთვის გვინდა, ჩვენ ფეხი რო არ დაგვიცდეს, ხო? ფეხი რო არ დაგვიცდეს, ხო? ხო, სცენაზე. ფეხი სცენაზე არა. აბა. იმიტომ რომ თქვენ ცეკვას რო ნახავს ხალხი რო გამოგვეკიდება. ასფალტზე რო გქონდეთ მოჭიდება, კარგი. რო არ წამოგეწიოთ ვინმე. ხო. კაი, ჩვენ გასაგებია, ის გოგოები, სამაიას გოგოები სად არიან? ოი, სამაიას გოგოები დოდოშკა მას არ არიან რა, ერთია შორენაა მარტო მოსული რა. რას ველაპარაკები, კაცო? რა ვქნა დოდოშკა მას აბა. ლიკა სად არის? ლიკა პასპორტი დარჩა ლიკას, დარჩა პასპორტი და მერე ვეღარ წამოვიდა რა დოდოშკა მას რა. რას მელაპარაკები? ლიკა კაი, ხათუნა? ხათუნა ცუდად არ, ცუდად ყოფილა ხათუნა დოდოშკა მას და შორენა არის ეხლა, შორენა გვყავს. შორენა რო გყავს, შორენა ცალმაია ვაცეკო თუ რა ვქნა? რა ვიცი დოდოშკა მას ეხლა. რა ვიცი. მეტად ვიცეკვებ მე, მაგრამ რამდენად ივარგებს არ ვიცი. ნეტა რა მითხარ ეს ფაქტიურად მაგარია. მომისმინე, ყველა რომ იცოდეთ, ვიძინებთ 12 საათზე. ერთი წუთი არ გადასცემა 12 საათამდე უნდა იყოთ ლოგინში ყველა. ასე არ არის. იმიტომ რომ 3 საათში ღამის 3 საათზე გაქვს კონცერტი. შუაღამის 3 საათზე დოდოშკა მას ვის გაუგია კონცერტი? გეყიდათ ერთნაირი ჩოხები მერე. და გვექნებოდა დღე. რა, რის მატერიალს იყევ დოდოშკა მას ეხლა? ხო. რომ მიკო გენაცვალე. რა, არაფერი არ დაგავიწყდა, რა დაგავიწყდა. არა, ჩამოგიტან ყველაფერს. აუ, რა მაგარი, მიდი ხარ უკვე? კი, მამ, ცოტა ხანში წავალ. წადი მე მიეხლა შენ გვიანია უკვე და სახლში მიდი დედიკოსთან იყავ. გაგაცილებ რა და მერე წავალ. მამა, არ მინდა გაცილება, ხო გამაცილე? დიდი მადლობა მამიკო. ხო, გაგაცილებ. მიდი, მამი. აუ, გეხვეწები, მამ. არ არის, მამა, საჭირო ამდენი. მამა, გთხოვ რა, გეხვეწები, მამიკო რა, გეხვეწები, არ გამაგდო. არ არის, მამა, საჭირო. გეხვეწები რა. მამა, ნერვები არ მომიშალო ახლა. გეხვეწები რა. მამა, არ მომიშალო ნერვები ახლა, მამიკო. გეხვეწები რა. გაგაცილებ რა. და არ დაგავიწყო, ეს დაგაბარე, კაი, გეხრიჭები რა. მამა, ნერვები არ მომიშალო. გამოდი, გამოდი, გამოდი. სანამ წყობილებიდან არ გამოიყენე რა. არა ეხლა დოდოშკა მასე ეხლა თავისუფლ ეხლა. ნაღდად არის მას. არ მომიშალა ნერვები? მომიშალა ნერვები, წავალ ახლა მე. მივალ ახლა მე რეგისტრაციის საბუთებს მივხედავ რაღაც წაგიყავით ახლა არ გაიბნეთ. კარგი დოდოშკა. არ გაიბნეთ სად არა აქ ვიტრიალებთ რა. ყველაფერს აგვარებს დოდოშკა მასე არის რაღაცა სწავლება. მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სადაც მიემგზავრებიან დოდოშკაშვილების ანსამბლი გასტროლებზე და გავესაუბრებით ერთ-ერთ წარმომადგენელს. როგორი განწყობა გაქვთ გასტროლების წინ? გვაქვს ძალიან კარგი განწყობა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც იქნა ვეღირსეთ, რომ ჩვენი ანსამბლი მიდის საზღვარგარეთ ფესტივალზე, ვიცეკვებთ კონცერტებზე. და რომელი პროგრამა მიგაქვთ, ძველი თუ ახალი? არა, ახალიც და ძველიც. ანუ მშვენიერი კარგი პროგრამა გვაქვს შედგენილი, არაჩვეულებრივად. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა კი გავესაუბრებით ანსამბლ დოდოშკაშვილების დამფუძნებელს და სულის ჩამდგმელს, ბატონ ლაშა გაბუნიას. როგორი განწყობა გაქვთ დღევანდელ დღეს? ძალიან კარგი, ძალიან კარგი განწყობა გვაქვს. ჩვენმა ანსამბლმა ძალიან ბევრი გააკეთა. ეხლა გვაქვს ტურნე, როგორც მოგეხსენებათ და დარეკა ჩვენმა პროდიუსერმა, რომ შვილებს ვიცამა ყველანაირად გაიყიდებო. აჰა, ძალიან კარგი. გისურვებთ წარმატებებს. კარგად გამგებთ. ბედიერ. რა ის ცეკვა და კაცო ეგ მაგარი არის, ძალიან უსერიოზულესი არის რა, იმიტომ რომ მაგან ერთხელ ტურნე ჩაატარა და გამარჯობა. რა. ისა, რა მინდა რო გთხოვოთ, თქვენ ხართ ეს დოდოშკაშვილების ანსამბლი? კი, ჩვენ ვართ, კი. მიფრინავთ, ხო? კი, მიფრინავთ. რა მინდა რო გთხოვოთ რა, ნუ მეტყვი თუ არს ეხლა აი ეს ზუსტად ქართულ ამბავში ჩემები მელოდებიან იქეთ არიან და ა შენ გერმანიაში ხო, გერმანიაში, სადაც მიფრინავთ და მინდა რომ ტყემალი გაგატანო რა, ერთი თვეა მეხვეწები ტყემალი და ხო არ იქნება პრობლემა რომ ტყემალი იქ დაგვხვდება აეროპორტში პრობლემა არა. რაზე საუბრობ? ახლავე აი. ქართველებმა თუ ერთმანეთს ხელი არ გაუმართეთ. არ გაგიმართეთ. აგი რა, აქ არის ხო თქვენი ისა? ვარგი. აი ეს. ისა ტყემალი? ხო, ეს ტყემალი და ტყემალი სადაა? ტყემალი. და ბაგში ჩააბარეთ, არ გატყდება არა, ეს მესმის, მაგრამ ტყემალი? ტყემალია, კაცო. ეს ტყემალია? ტყემალი. ეს როგორ არის ტყემალი, კაცო? ა ბატონო. თქვენ გზაში, თქვენ გზაში ისა რა ქვია. ეს სიამოვნებათ. აგე. კაი, კაი, მაშინ აქ დავდებ მე. ჩავდებ არ გატყდეს ცოტა. კი, დაგვხვდებიან. მადლობთ, გაიხარეთ. ავიღებ იცოცხლე არაფერს, კაცო, რა მადლობა. ეს მადლობა შეიფუქა რაზეა საუბარი რა. კი ბატონო, წავიღოთ რა პრობლემაა? ვა, შეგემაცვალე, მიშა. საიდან სადაო, კაცო, შენ შემოგე. გამიხარდა დო შენი ნათქვა. მაგრა გამიხარდა რა, საღო, რა შვები, საიდან გაჩნდი? რა მუშაობ აეროპორტში რა, სად მუშაობ? სად ვიქნები ჩუჯინაში არის ყველი დღე და კაი, ძალიან კაი. ბავშვები რა შვებიან, ხო არიან? აი, არა ვიშე. თქვენ რა ვახართ, ხო ვართ, მაგრამ დავდივართ, ცეკვავთ და ვართ რა. ხო, არ კარგი. ეგ აქ მუშაობ დიდი ხანია. აქ ვარ, 10 წელია აქ. აა, ძალიან. ქუთაისში არ მუშაობ, ისე ქუთაისის აეროპორტში. ქუთაისში ვიყავი, კი. ხო, მერე ქუთაისზე რატო წამოხარ? ეს ჯობია ვითომ? ეს ჯობია, კი. არა, ხე მე მგონი ქუთაისი უფრო კარგი ანაზღაურება. რასა, ბიჭო? ქუთაისი არა? კაი. ქუთაისი არა. ოი, ოი, ოი. ეს რა ტიპია, კაცო, იქ მუშაობდა, კაცო. თავისებური ის არის. რა ვიცი, ვერ გავუგე ვერაფერი რა. რეგისტრაცია მოვაგვარე! დოდოშკა მას გენაცვალე. გენ დაბდაბი გაისვენეთ დოდოშკა მას. მოისვენეთ. ყველაფერი, რაზეა საუბარი რა. ცოტა ხანში რაზეა საუბარი. რეგისტრაციაზე ახლა. აბა ჩაიწე. მე მგონი არის ყველაფერი წესრიგში. ტყემალი არ გამოიფუჭნეს თქვენ აქ დოდოშკა მას ყველაფერი გვაქვს. რაზეა საუბარი რა ცეკვის უწყები მომაქვს დოდოშკა. ყველაფერი აბა რა. ქალი არის სიყვარულის აბა აბა რა იცისო? ქართველი ხარ ბიჭო? კი. შენ გენაცვალე. რა გულია დოდოშკა მას გულია. ცეკვაც ხო არ იცი შემთხვევით? კი, აბა რა, კი ვიცი. უშე გენაცვალე. უშენი ჭირი მე მოდი უნდა საფრანგეთში ვარ მიფრინე. და შემიყვარდება. გენაცვალე რა. გენაცვალე მე შო გაიცანი ჩვენი ახალი სოლისტი? სოლისტი. ზაზა. ზაზა. ჩვენი ახალი სოლისტი. სიცოცხლე ზაზა. აი ეგ აქ რამენიმე ბილეთიც აქვს? ბილეთიც აქვს ჩვენთან ერთად წამოვალ. всё. გავარდე მე გავარდები ერთი კაცი დაგვემატე. შე არ ეხლა ეს ცეკვა რაღაცები ძალიან დიდი ტურნე. რა? რა ხდება? გამარჯობა. ხო რაღაც ხმაურია ხო რა არის რა? არაფერი რა ხმაურია, კაცო, მივდივართ, მივდივართ. სად მიდიხართ კაცო, ვინ ხართ? უცხოეთში მივდივართ. დოდოშკაშვილები ანსამბლი, ასა, ოპა, ოპა, ასა. აი, აი თქვენ ხართ ცეკვის ანსამბლი? ხო. ჩვენ ვართ მერე რა? აბა. აა. ჩვენ მივდივართ იქ. ხედავ? და სად მიდიხართ? პალერმოში. ეს რა არის? აი ეს სცენაა, კაცო. ეს აი სცენა მიგვაქვს, იმიტომ რომ იქ ხო არ დაეტევა ხალხი და მდელოზე გავაკეთებთ მერე სცენას, ხო. მოიცა და ესე ცოტა რატო ხართო? ცოტა კაცო ეხლა ჩვენი სპონსორს ცოტა გაუჭირდა, ჩავარდა რაღაცა იქით აქეთ და ნუ აა, თქვენ სპონსორიც ყავთ. რასაკვირველია სპონსორი გვაქვს, დოდოშკაშვილების სპონსორი. კაი, აბა დაუძახეთ ერთ დაველაპარაკოთ. რას ლაპარაკ, რას დაუძახო, კაცო, რა უნდა სპონსორს აქ? სპონსორი რო აქ მოიყონ და ჩამოკეტოს ის ელიავაზე დახლი, ხო ჩაექცა, კაცო, ბიზნესი. ეგრე კი არ დადის ჩვენი სპონსორი, გენაცვალე. საქმეა. აი, საბუთად დოდოშკა მას, ისა, კონტროლი და რა ვიცი ეხლა დოდოშკა მას იქნება გასცეთ პასუხი. რა ჩვენ? გამარჯობა. თქვენ მიბრძანდებით. მე ანსამბლის ხელმძღვანელი ვარ, გენაცვალე რა შენ საქმე? დოდოშკა მასწი. კაი. დიახ, ეს. დოდოშკა მასწი, ხო, სასიამოვნო. დიახ. საბუთები წესრიგში გაქვთ? ყველაფერი ცოტა ხანში რეგისტრაციაზე დაგვიძახებენ და გავივლით ეს რო იცოდე, ჩემი ანსამბლის წევრებია. მოეწყოთ ბიჭო. ნორმალურად. ხო. ეს აჭარული სოლისტია. აჰა. ეს მთიულურის. და ის რისი სოლისტია, რას ცეკვავს? ის ძღოლია. აჰა. ძღოლი ხო გჭირდება. ახლა ანსამბლი. ხმაურობენ, ხმაურობენ. დაიწყო ჩასხმება თბილისის საფრანგეთის მიმართულებით. გზავრებს გთხოვთ დაიწყოთ რეგისტრაცია. მიდივარ დოდოშკაბას, მიდივარ. წავიდა 12 დოდოშკაბას. კარგად იყავით, კარგად იყავით. მოვებრძანდო. მოვისმინე, ეხლა ასე უცებ ვერ წავალ, ეხლა ყველა ბილეთი არა გვაქვს, იცი ხო? ყველა ბილეთი არა გვაქვს. ახლა გადაწყვიტეთ რომელი იქნებით რა. კარგით რა დოდოშკაბას. გადაწყვიტეთ ახლა კაცო, დროს არ შენ რას მიყურებთ, კაცო, ვერ გავიგე. მე ხო 13 ლარი დავდე დოდოშკაბას, კარგით. კაცო, მე წინა გასტროლზე ხო ვიყავი, თვითონ ახლა ეს იყოს ის. შო, ახლა შენ იყავი, არ მაინტერესებს მე. შენ იქნები ძაღლი. ხო, რისი ის არის? ძაღლი? ძაღლია, კი. ხო, ძაღლი კიდევ არა უშავს რა. მოდი. აბა, მომარგეთ დოდოშკაბას. თუ ახლა თუ ჰე გამდივარ, გამდივარ. წამოდი. გადი. თუ თუ. დამოდი. მე რა გაგებთ მე ალივარ. ტყემალი გავიწღნება, ტყემალი. ტყემალი კაცო. რა სიძინეა, ყოფილიყავი ძაღლი. მიყვარს ძმა და მიყვარს ჭამა, თენდება თუ ღამდება. შემწვარი და მოხრაკული სიზმარშიც მელანდება. ეხლა იწყება მწვადები და ჩაოხრმილი ცხელი შოთის პურები მენათება მშია გაგიხმეთ კუჭი! კუჭი გაგიხმეთ თქვენ. მოურაო! მოურაო! ხა ბატონო! აგერ ვარ. სად ჯანდაბაში ხარ, რო დადიხარ? ახლა ყურადღებით მისმინე. ხო იცი ახლა მოყვრები მოდიან ჩემთან? კი ბატონო. ქორწილის ამბები უნდა დავგებოთ. აბა შენ იცი, ჩიტიძე არ მოაკლავს სუფრას, ჩიტიძე. აბა აბა შენ იცი. მენიუ ხო არ მოგახსენო ბატონო? მენიუ მითხარი, აბა არ უნდა მითხრა, რა გვექნება ქორწილში? ერთი წუთი ბატონო, მაშინ მომისმინეთ. აბა. ესე იგი. წვადი. ევ, შენ გენაცვალე, ბიჭო. ხბოს ღორის. აუ! გოჭი შემწვარი. ხაჭაპური იმერული მეგრული გურული ბატონო. ხაშლამა, შიხირთმა. საცივი. ეს არის რაზე არ უნდა ვიფიქროთ საერთოდ ბატონო. საერთოდ არ უნდა ვიფიქროთ. დანარჩენი თუ რამე არის ფხალი, რომელიც გინდათ არჩიეთ ბატონო, უჯანგარი იმერულად, ამბროზია, ხმელი, ნედლი როგორიც გინდათ იქნება ბატონო. წეღან რა თქვი რაო გოჭიო? ო ბატონო მომხედე. რა ვიცი ახლა. გოჭებს სანამ დაკლავ ისე ჭყვიტინებენ, ისე ვი ვი იძახიან ასე? კი ბატონო. ისევ? ხო, რაღაც ადრე იყო ისე არიან ის. მახსოვს. მახსოვს, ხო ხედავ? აბა თქვენო დაგავიწყდება რა უნდა გითხრათ ბატონო, რაღაცა მინდა რო გთხოვოთ. გოჭი ახლა კიდე არ გეღირსებათ 1 3 4 წელიწადი თქვენ, მაგრამ რა მინდა რო გთხოვოთ? ეს ტყემალს რომ მიადგებით, ჩემო ბატონო და ხაპავთ ექანა კვირტში რო ჭამს და არ ასვით გაზდას. პატარა დააცაე დამწითეს ის ტყემალი ბატონო და მერე ტყემალი გექნებათ, იქ ვაშლი წამოეწევა, მსხალი იქნება, რაც ხარ, ხურმა იქნება, ის იქნება, აი შემთხვევით ვიღაცის ხათამი გადმოივლის ეზოზე და რაღაცა გვეღირსება ბატონო. რა არის, არ შეიძლება ესე ყვავილის ჭამა ეს. ყველაფერი იქნება, ყველაფერი იქნება, აბა. ერთი მინდა კიდე რაღაცა რო გითხრათ ახლა ბატონო, ჩემიც სათქმელიც რო გითხრათ. გამოვუშვა, მალე, მალე, მალე. ჩემ ჯამაგირზე მინდა რო გკითხოთ. ჯამაგირზე? ხო, რა შვება ჩემი ჯამაგირის ამბავი იქნება? ო, შენ ჯამაგირის ამბავი მეც მაინტერესებს სიმართლე გითხრა. ითხოვ კიდე? ვითხოვ რა, 4 წელია გთხოვთ ბატონო და რა. 4 წელია ჯამაგირს ითხოვ. ხო. ყოჩაღ! ყოჩაღ შენ ოპტიმიზმს და ვაი შენს პატრონს კიდე უბედურს. აბა? არ მომეცით იმედი ბატონო, ა? გამომიკეთა კაცო. ყველაფერი იქნება. ყველაფერი იქნება. მოდი ახლა შენ რაქენი თუ იცი, მოდი აქ. მართლა. ამაზიურის ჩაცმაში მომეხმარე, სტუმრები მოდიან და რო დავხვდი ახლა. აზნაური ვარ თუ ვინა ვარ, მოდი. აბა ბატონო, კარგად, კარგად, კარგად. ეს რა არის ბატონო? ამას. გახეული არის გამოდღლეზილი ჩემო ბატონო, ეგ შენი აზიური მადერა ვერ ხედავ. გამოდღლეზილი არის შენ ხარ გამოდღლეზილი, ეს არის საზაფხულო, თუ არ იცი. სერიოზ. ან არ უნდა შემახსენო ეს ჩოხა რომ აცვია საშინაო? მოყვარე მოდის როგორ რა იქნა ბატონო საშინაო ჩოხა გაცვია საგარეო ხო არ ჩაგაცვათ. ე რა პრობლემაა უცებ საგარეო ჩოხა? აბა. ა ბატონო. ო შენ გეი. აგე. ასე უცებ საგარეო ჩოხა. აბა. ე. ე შენ გეი. ა? როგორია? ჩვენი თანააზრაული ჩემ მხარეში არ არის მეორე ბატონო. აბა რა, ბიჭო, აბა რა, შენ გენაცვალე ბიჭო. აბა შენიც მე მზადი ახლა. სტუმარია გონია. რა დრო სტუმარი იყო კაცო? მასპინძელო! არა ვარ სახლში კაცო. მასპინძელო! მე არა ვისთვის მithქვია ბატონო სახლში რო ხარ საერთოდ და რა ვქნა ახლა მე? რომელი ხარ? აი გამარჯობა მასპინძელო შენი! რომელი ხარ? რომელი არ ისმის კაცო შენი ხმა? მე ვარ კაცო აზნაური ბალახვანაძე. გავიგე შენი ამბავი, ქეიფის ამბავი და რა ვიცი ახლა ჩემს გარეშე ჭიგას შენ არ აწევ, იცი? მეზობელი ხარ, ლამაზი, რავა ხარ, სხვა აბა დავჯდეთ! რომელი ხარ კაცო? გადმოდი ეზოში, რომელი ხარ? არ ისმის შენი ხმა? მე ვარ კაცო, მე ვარ! რა იციან კაცო ეს დაგიძახებენ და არ გადმოდიან ეზოში. რა გაგიჭირდე ეგეთი. მოვრაო! სადა ხარ მე ცხენების ცხენად ხურიზმის მოყვნები ხო არ მოვიდნენ გახედე ერთი. აა სტუმრები არა. აა შენ გენაცვალე! აა მიკანდრა, მიდი, ჩამოართვი ცხენი ბიჭო. ემ წიხლი ბატონო. ვერ ვაკავებ. გამოართვი ცხენი ბიჭო. ეს რაზმე? ველურია, ველური ძალიან. მოდი აგერ ნიკანდრო ბატონო, სად მიაბა ბატონო, სად? სად მიაბა და ღობეზე, სად უნდა მიაბა? რომელ ღობეზე ბატონო, ამ ზამთრას ბუხარშია და წვიმს. იმ ღობეზე მივაბა. აქანა რომ მივა ყუდუ აქაზე ჭიხვინით არ გავარდე სადმე კიდე. აა ნიკანდროს ვენაცვალე! როგორ ხარ? შენ შემოგევლე. როგორ ხარ სიძე ბატონო? აა, კაჟი ვითავარ, კაჟივი. გესტუმრი აგერ, გესტუმრე. დაბრძანდი. ოი. აგერ ჩამოვიდა. რავი არ ეგაც. აა შენ გენაცვალე. სულ ჯირითით მოვედი, ჯირით. აბა. ე? ხო ხართ მაგრად? გზამ ხო არ დაგღალა, ჩემო ნიკოლოზო, გზამ? ცოტა ვითომ, მაგრამ შენ გენაცვალე. ახლა პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ, ჯობია. აუცილებლად, აუცილებლად. ქორწილის ამბავი უნდა მოვაგვაროთ. მოვაგვაროთ, მაგიტომ გია ხელი. როდის ვაპირებთ? როდის ვაპირებთ? ახლავე. მოვრაო, მოდი აქ ბიჭო. და რა დამარბენიებს ბატონო, იქ აგერ ვარ რა. სანამ ქორწილის ამბებს დავგეგმავთ ჩვენ, არ უნდა გაუმასპინძლეთ ამ კაცს. არა, არა უნდა ვქნათ. დაგალი, ქათამი დაგალი. ახლა ბატონო. ახლა ისეთ ქათამი. დავკალი ქათამი ბატონო. ქათამი დაკალი. დავაგდებიე თავი კი. ჩემო ნიკოლოზ ქათამს რას დააყენებ? კაი ციკნის ხორცი. კაი ციკანი. მოვრაო, ციკანი დაკალი. ციკანი ახლავე ბატონო, სტუმარი იყოს. შენ ისეთ ყურბას დაგიჩნდი, ხო? მოდი აქ, მოდი. მოდი აქ. დავკალი ციკანი ბატონო. ე, არ ჩამოვატოვებ ახ. კიდე რა გეს აუ შენ სახელზე მყავს კაი ხბო გაზრდილი რა. ვაიმე ეგ ხბო რო არ დაგიკრა. ხბო დაკალი მიდი, მალე. აბა რა. არა, ზედმეტია უკვე ხბო. აბა რა. ბატონო. ხბო რანაირად არის, ხმა რანაირი აქვს, ახლა აღარ მახსოვს მე. რო ხასავი? ხო, ცოტა დაბალი. ცოტა მოგ ხო. მუ მუ ჰი ე ხბოც დავკალით ბატონო. შენ გეიხარე, შენ, ახლა მომხედე. ქორწილის ამბებს ვაგვარებ და შენ ისეთი პურმარი უნდა გადაიფხადო. ახლა ბატონო ყველაფერს გავაკეთებ. მთელ დუნიაზე რო ახლავე ბატონო, აბა რა, აბა რა. აბა, აბა რა. აბა. ესე იგი, მოდი აქ შენ. ბატონო, რო და თან ერთი ბატონო, სანამ ეტყვი თქვენსას, ბაკულაზღორები არიან გადმოსული ეზოში და რა ვქნა ბატონო? გადმოვიდნენ ბაკულაზღორები ეზოში არიან რა. მერე რა უნდა ქნა? ბილეთები უნდა გაყიდო სპექტაკლის დაკალი, შემტარძახლო რაღაცა დაკალი, მოიძახეს ეს საჭმელი რაღაცა ბიჭო. ბაკულაზღორები გადმოსული. ვასილ ბატონო, რა მინდოდა მე თქვა. იმ დღეს რომ ვიყავი, კაცო, მურია რო შემომეგება აქ. მთელი ძაღლი, ფეხი რო კი არ გამომჭამა. ვიხედები შეშინებული, საიდან მომებარო, სად არის, ვერ ვხედავ. ვერ ვხედავ. მურია გაუშვი. გაუშვი? სად გაუშვი, კაცო? გაუშვი, კაცო, მურია, აბა. სად გაუშვი? ყბაში. თქვენი ბიძაშვილიც კარგად არის, რო იცოდეთ. მართლა? აბა რა, ქორწილის ამბებს ერთად გეგმავთ. აბა? ოვრაო! რა გინდა ბატონო, მოურავო და ჭირი თქვენ რა. აგერ ბატონო! ხო იცი როგორი ქორწილი უნდა გადავიხადოთ, სამქუხილი დაიწყოს. ხაკაძე აზნაურს რაღა ისე გადრება. რას ლაპარაკობ? კამლაძეებს რამდენ კაციანი ბურბანელი ქონათ? ქორწილი. ო, მაგას დიდი ქორწილი ქონათ ბატონო. რვა კაცი იყვნენ. ო, მაგას ვერ გავწვდებით ჩვენ. თხემალაძეებს? იმათაც არ იყვნენ ცოტა ოთხი. ოთხკაციანი ქორწილი. ჩვენთან იყოს ხუთი კაცი. თუ ქორწილია, ქორწილი. ვიკეიბოთ ავხადოთ ჭერი ბატონო, აბა რა ვქნათ. აბა რა. ხუთი კაცი, თქვენიანად თუ თქვენს გარეშე ბატონო. ორივე. შეგერაცვალე. აა, ჩემო მოყვარე, ხო ხარ, მაგრად? ძალიან ნუ დამარტყამ ხელი შეგერაცვალე. მაინც, რა ვიცი, მაგრად. აი, ცივი წყალი. აღარც ყოფილა. გამატანე ბატონო! რა შვები, კაცო? დედა ჩემი სიკე. რა შვები, ბიჭო, რა თქმა უნდა, მაგ იარაღი რო აგიგია ხელში? შეიცადე ბატონო, ერთი წუთი უყურე რა ფერდა შვილო. რა გინდა ბიჭო, რას ესვრი? როგორი მსუქანი მერცხალია ბატონო. რა მერცხალი ბიჭო, გამოდი. მერცხალი ბატონო, აგე. გამოდი, აქეთ. დაჯდა. გამოდი, აქედე ბატონო, მართლა. გამოდი აქეთ ბიჭო. რა ჩემი, არა, მერცხალი ბატონო. მაცალე იყოს, მერცხალი იყოს. არა, არ ესწორლა ბიჭო, რა შვები რა? ახლა კლავ მაგ მერცხალს? მერცხალია ბატონო, მერცხალი რო დავაგდე ტაფაზე ბატონო. ბიჭო, იქ თვეში იუბილე მაქვს, მინახა მაგ მერცხალს. გადი აქ, გაერთი აქედან. თქვენ და იუბილე. ყოფილიყო ის მერცხალი, არ რამე. არც გათავებიდი, არც კარალიოკი ხო არა გაქვთ, რო უგმის ვერ ცუდად ვარ, კაცო საკითხო. ყველაფერი გვაქვს, კაცო, აზნაურ ფაქაძეს გაგვიჭირდება? ო, ჩემ ბიძაშვილს ვახლავარ. კნეინე ეკატერინეს. როგორა ხარ ჩემ როგორ გრძნობთ? შენ როგორა ხარ ჩემო ბიძაშვილო, სიძე ხო არ გაბრაზებს? კარგად, მადლობა. ოიმე. რა იგა! რა დაგება? წამოდი აქ გოგო. რა ხო არ მიზეზობს კაცო, ფეხმძიმედ ხო არ არის, რა დაემართა? არა ვარ ფეხმძიმედ, მაჭამეთ რამე მშია. ახლავე წყალს დაგალევინე. მოსულები კაცო. ა? კარგად. ხო კარგად ხარ? ნუ გეშინია, ნუ გეშინია. წამოდი აქ კაცო, წამოდი. შედი წამოწექი. შედი წამოწექი, ხო, მართალია. აი. ასე იცი კაცო, მიზეზობს რაღაცას. კაცები ეს კაცო. თავიდანვე არ იყო ამტარი ბავშვი. ოხ, შენ გენაცვალე, ა? აი! ჩემო ნიკოლოზ. აი! ჩვენ ძმობას გაფიცებ. სანამ კაი პურმანეთს გავშლიდე. სანამ ის მოიტანდეს გორს, იმას, რა ქვია, ციკანს და ქათამს. კაი სიმღერა არ შემოთხოვთ? ჰა? კაი პურმანილს წამშვენდებოდა კაი სიმღერა. აი! კაიფია! ყველა ძეებში! ვაი დედა. ე ბიჭო! ე ბიჭო, ნიკოლოზ! ნიკოლოზ, რა მოგივიდა კაცო? ხო იცა კაცო რა წაუვიდა გული. დიდ ხმაზე ვიკვირე წამართვა ენერგია. ენერგია მშიერია ხარ რა გამიჩინე ბატონო დასამო კაცო! სად მიდიხარ? აქეთ კაცო, აქეთ არის სკამი. აქეთ არის სკამი ბატონო, აქეთ რა. არ მინდა სკამი. არსად გამშვები არ ვარ ახლა მე შენი ჩემ ადგილ მამულში უნდა მოგასვენო. აი თქვენ ორივე. ცუდად ვარ. აგერ ეგ ბატონო. აგერ ჩემ ადგილ მამულში მოგასვენებ, ჩემ სასახლეში მოისვენე, სადაც გინდა ბატონო. შემეშინდა ცოტა. მითხარი და მოვისვენე. აგერ რა, კოინდარში წამოწექი სადაც გინდა. დედა რა. დამზადდი, დამზადდი, შენ შემოგივლე, დამზადდი. აი მე. არა ხო არ მოგართვათ ბატონო. მამა ესე გინდა არა. ბანტი კი აქვს ბატონო, მეტი რა გინდა თქვენ? იმერეთში თუ ჩემ მხარეზე ჩადი. პაცაძინა მარჯვნისფერი ყვავილია. ამღარი, ამღარი. იმერეთში ეძახიან საპოვნელი. ამღარი, ბიჭო. მეჩვენება ბიჭო თუ ქათამია? გაჩუმდი ბატონო. მეჩვენება თუ ქათამია ბიჭო? ვისია ბიჭო ეს ქათამი? არია ბიჭო, არია. რა იქნება დღეს? ხო. კაი, დამირეკე მერე. დამირეკე მერე გამოცდა მეწყება ის რაღაც კასტინგი ხო მსახიობები უნდა ავიღო ხო. კარგი ბაბულიკ, კარგი ბაბულიკ, კარგი. კარგი. გამარჯობათ ბატონო. როგორ ბრძანდებით? კარგად თქვენ? რა ვიცი, თითო დაღლილი წუხელ არ მიძინე ბავში ტირო და მთელი გამგაგიჟებული. უი რა საწყენია. არიან ხალხი მოსულები? კი, თქვენ მოსვლას ველოდებოდით. ინსტრუმენტიც აწყობილია, გუშინ იყო. აო, წყვეტ ინსტრუმენტი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. დავიწყეთ მაშინ თათუში. თქვენ როგორ ჩივნებებთ ბატონ რეჟისორი? დავიწყოთ რომ გამოვცადოთ ადამიანები. რა თქმა უნდა, დიახ. ჩვენი მომავლის თეატრი, როგორც ვიწყებთ. ხო. იცით კარგად და ბატონო რეჟისორი, იცით რა მაინტერესებს? აი რატომ ვარქმევთ მომავლის თეატრს? რა სახელია ეს? მომავლის თეატრს რატო ვარქმევთ? დიახ. ეხლა ჯერ ავიღოთ იქი და კარგად ჟღერს, გაი, იგი ატყუებს ეხლა ხალხს. მომავლის თეატრი, ხა მსახიობებს მოატყუ მომავლის თეატრი. რეალურად თუ გაინტერესებს 2030-ში ხსნებ, ეხლა ფინანსები არ არის მანამდე და. მაშინ სწორად მოგიფიქრე. ცოტა ისე მოვიფიქრე ორიგინალურად. კარგი, დავიწყოთ, დავიწყოთ ბატონო რეჟისორი. არ მომიფარო წინ. კი, ერთი წუთით. მობრძანდით, რეჟისორი მზად არის მიგიღოთ ბატონო რეჟისორო. მოვიდეს. მობრძანდით. გამარჯობათ. ვა, გაუმარჯოს? როგორ ბრძანდებით ბატონო რეჟისორი? მადლობ, კარგად, კარგად, თქვენ როგორ ხართ? რა ვიცი, მინდა რომ თქვენ მომავლის თეატრში მიმიყოთ რა ბატონო რეჟისორი. აა, კი ბატონო, კი ბატონო. აბა რასა გვიკითხავთ, რამე პროზა, იგავარაკი, მოთხრობა, რამე გვაქვს მომზადებული? აა, სტატიას წაგიკითხავთ ბატონო რეჟისორი რა. სტატიას? სტატიას წაგიკითხავთ. რა სტატიას წამიკითხავთ? მოусმინოთ, მოდი. შეიძლება, ხო? დაგვიკითხე, აბა. აი შევიძინე ეხლა ხან ჟურნალი და წაგიკითხავთ სტატიას რა ნებისმიერ. აი მაგალითად, რატომ არ ტყუდება ნინი ბადურაშვილი რა? აა, საინტერესოა აბა. მეთოთხმეტე გვერდზეა რა. ნინი, ესეთი კარგი ოჯახის შვილი ხარ და შენი რძლობა ყველას გაუხარდებოდა და რატომ არ ტყობდები? ნინიც ეკითხებია რა. ო, ო. რა ვიცი აბა? ჩემი პირადი ცხოვრებისთვის ვერ ვიცლი და რა ვიცი, ჯერ სიმღერები უნდა ჩავწერო. მერე გასტროლები მაქვს და ამიტომ ვერ ვიცლი. რო მშვიდობა აქ ამა. აი ესე ვა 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 რა გითხრა, რით გაგახარო, რა გითხრა, რით გაგახარო. ბატონო რეჟისორო. აუ, ხელბასამ ერთი ორასი ლარი არ გექნება რომ მათხოვ? პროსტა რა. დამაჯერე, დამაჯერე, ძმაობა, აი ძმაობას ვიცავა, ძმაობა ორ წუთში თუ არ მოგიყვანო, პროსტა ძმაობას ვიცავა რა. აი 200 ლარი. აუ, ჯიგარი ხარ ჩემი. ჯიგარი ხარ ნუ. ორ წუთში აქა ვარ, ტო, ორ წუთში რა, ორ წუთში აქა ვარ. კარგი ბიჭია, კარგი ბიჭია, სხვათა შორის რაღაც ქონდა ისეთი, იცი? ბრავო, ბრავო. კარგი ბიჭია, დამაჯერებელი იყო. კი, დამაჯერებელი თვითონ. ჯეროდა რასაც აკეთებდა. კი, ჯეროდა. გობეც ჯავაბ კი კარგი ბიჭი იყო, სიმაღლეს ახლა სცენის მგელად. კი. ბრავო, ბრავო, შემობრძანდით. შემობრძანდით თუ შეიძლება. შემობრძანდით, ძალიან კარგი იყო. მე გავუძახი, გავესაუბრო, კაცო. უკაცრავად ერთი წუთით უკაცრავად. უკაცრავად. თქვენ შემობრძანდით? რა წავიდა, კაცო? სად? ვაიმე წავიდა ბატონო რეჟისორი. ო ხედავ რა ითამაშე ეხლა მართლა? მართლა რა მაგრა ითამაშე, ხედავ? აი ბატონო რეჟისორო ნუ გახსოვთ ახლა ესეთი ეპიზოდების გაკეთებას, თორე დაჯდა 3000 ლარი. ხო ხედავთ რომ წავიდა რა. ვა, მოკლედ სამ დღეს გავაკეთებინე უკვე 3000 ლარი დამიჯდა უკვე ეს ის რა იცი. შემობრძანდით. გამარჯობა, გამარჯობა, სახელი გვარი? ნიკოლო დადაბიძე. არის თეატრში გსურთ ხო? რა? დიახ, თქვენთან გადავწყვიტე, რომ შემომეტანა, დიახ, მუთები და გამიადო ეს კასტინგია თუ რაღაც გამოცდის მაგვარი. ბატონო რეჟისორო, მე მოდიოდეს სიტყვით ჩავატარებ მოკლე ექსკურსს ჩემს შესახებ. მე ახლოს ვარ მაინც ამ თეატრალურ რაღაცებთან, მინდა გამოცდილება გააქვთ? გამოცდილება მაქვს, იმიტომ რომ მე ვმუშაობდი დიქტორად. რას მელაპარაკები? დიქტო და ტელევიზიებში მართალია ამ დიდმა ტელევიზიებმა არ მიმიღეს, მაგრამ მაქვს სერიოზული გამოცდილება დაწყებული ქუთაისის ტელევიზია, თერჯოლა, ზესტაფონი, მე აქეთ ქვემო ქართლი, ზემო ქართლი და ნელ-ნელა მოვიწევ თბილისისკენ და იუმორის მაქვს, სიამთნიეთ ალბათ. იუმორის მაქვს. საინტერესოა, რა მოგვიმზადეთ, რაც დაგვიკითხავთ? თქვენის ნებართვით თუ არ იქნებით წინააღმდეგი, მე წაგიკითხავთ ლექსს. ლექსს? ლექსს. საინტერესოა, აბა გისმენთ, გისმენთ. დალიონზე თეთრ დუქანთან სტირის არ ხარ. კვარი ახლოა, მინდა მტკვარში თავი დავიქჩო, სიყვარულისგან მეტ მოთმენის არა მაქვს მგონე, მინდა ამ დილით ამ ცივ მტკვარში თავი დავიქჩო. აქ მავიწყდება თუ ბატონო დედის ხო მე შემახსენებდი ხო კი ბატონო, გაცო. მეტი მოზიდეთ! მეტი მოზიდეთ, კალმახები, მაშ არა გვინდა რაც იყო იყო. ამ ქეიფსაც ერთხელ ავიდან ერთ ლამაზ ქალზე მხოლოდ ერთი ლექსი დარჩება, გადადავრჩებით პოეტები ლექსის ჩარჩა. ბრავო, ბრავო, ბრავო. ბრავო, ძალიან კარგი. საკმარისია ბატონო, მე გაგრძელება ვიცი, გაგრძელება თვითებო. კარგი მოგეწონათ, ახლა მოგეწონათ. თქვენთან მაქვს ერთი შეკითხვა თუ შეიძლება სანამ დაველოდებოდე შედეგი. დიახ, გისმენთ. ის თქვენთან სწავლის საფასური რა ეღირება? თვითონ ფულადობრივი თანხა და ყოველწლიური შემოსატანი. თანხა გეტყვი ბატონო რა ეღირება, ეხლავე დაგითვლი. так, ჩემი მასები. და ყველაფერი რო გათვალისწინებული კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. კონკრეტულად გაინტერესებთ. დიახ, ოფიციალური და კი ბატონო, კი ბატონო, მე ხო რა ხდება, ჩემი მაცივრის განვადება ეს სამი, იქ კარტა მაქვს იმის 500 ლარი. შენ ტელევიზორი დაფარე ის ტელევიზორი. ნაწილი დამრჩა, ნაწილს დავფარო მალე. დარჩა. ეს ძალიან მოკლედ, 7 წელზე, 7 წელი გამოგივა სწავლა და იქნება 3500 ლარი. 3500 ლარი. კი, კი ბატონო. ხუთწლიანია სწავლა, 7 წელზე ანაწილებთ ამას. კი, შემიძლია ხუთ წელზეც გადაგინაწილო. არა, არა, ეს უკვე მე ვეღარ გავქაჩავ, უკვე შეიძლება თქვენ თვითონაც ვერ დიახ, დიახ, უკვე ბევრი გამოდის. 7 წელზე კარგია. ფაქტიურად განვადებას აკეთებ. გაიხარეს, გაიხარეს, გაიხარეს. დიდი მადლობელი ვარ, მე დაგელოდებით მაშინ. კი ბატონო, დაგველოდეთ, დაგველოდეთ. დიდი მადლობა. მე აბა გამიდერხებ ჩემად. ამუღე დოხი არ იყოს ეხლა გარეთ რა. კი ბატონო, ეხლავე ბატონო. ეს ვინ მე მოვიდრას მეთლიფინება აქ ვერ გავიგე კაცო. მანქანა რომ ისე შემოუშვე შემდეგი ბატონო. შემოვიდეს კაცო. ერთი წუთით. მობრძანდით შემდეგი, კი. რეჟისორი მზად არის, მოგისმინეთ. აკეთ. ცოტა ცოტა დისტანცია გავიკავოთ, გამარჯვება სახელი გითხარ. ბატონო. აი ცენტრში დადექით. ნერვიულობ, მაბატი. ნერვიულობ ძალიან. ნუ მოიხსენეთ, მოიხსენეთ. ეს ღელვა, ყველაფერი განთავისუფლდით, ხელები ჩამოუშვით თავისუფლად. ჩამოშვებული მაქვს ახლა. ამოისუნთქეთ? თუ რა ამისუნთქეთ, თავიდანვე ყალბი იყო? კარგია, კარგია. შეიძლება რომ ჩემი შემოგთავაზოთ ჩემი დიდა რა კაი ბიჭია. შესაძლებლობები. კი, კარგი ბიჭია, რა კარგი ბიჭია. ბიჭია, სახეთ. შეიძლება? კი ბატონო, გისმენთ აბა. მინდა ეჭიუდი გაქვთ რამე? დიახ, დიახ. კი, გისმენთ. მთვრალი პათოლოგის მინდა რომ საინტერესოა. რა საინტერესოა? ძალიან საინტერესოა. მთვრალი პათოლოგი, ნასვამი პათოლოგი. აბა გავაკეთოთ. აქსესუარიც მოვიტანე. კი ბატონო. ე. საყვარელი ბიჭია ცდილობს. არა, არა, ერთი გაიბიჭე გასაგებია, მაგრამ რაღაცა არ არის მე მგონი დამაჯერებელი ხო ეს. ეს ახლა ნუ ვიყავი, ანუ თან ჩხუბობდა, ჰეი, ჰეი, გაბრაზებული იყო. ძალიან მომწონხარ და გაიხსენი რა. უფრო აქცენტი უნდა იყოს რაღაცა. ნერვიულობ და თუ შეიძლება მოსვამ მაშინ ცოტა. ალკოჰოლი გაქვს შიგნით? ჰეი, ჰეი. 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 დაი. არ გასაგებია, მაგრამ არ არის ხა ეს ისეთი რომ დამაჯერებლობა გაქნია. ეს თუ შეიძლება. ძალიან ნერვიულობთ ალბათ, ხო? ე! კიდე ერთიც. ჰე! ცოტა გაამძაფრე, აი რომ რა ვქნა? ანუ ცოტა როლში შედი რა უფრო. ანუ პათოლოგი ხართ, დაგვანახეთ რომ პათოლოგი ხართ. მე რო ისორო. აბა იცი. აუ. დედა რა აბა? ხდება? აბა, წავიდა? წავიდა. ითამაშე, სცენაზე ითამაშე. გადექი ფეხზე. სცენაზე ითამაშე, სცენაზე. ხელი ნუ მკრავ ბიჭო. სცენაზე ითამაშე, აბა. მოდი შენ ჩემი. ერთი ხელი არ მოხდე ერთი წუთით, როგორ მოდი ერთი წუთით ბიჭო. რა გაცინებ? ბრავო, ძალიან მაგარია, ბრავო. ე ბიჭო! ბრავო, ბრავო! ბიჭო, ხელი დედა, რასაც გამოხიდე, რა ბრავო. ერთი წუთით, რას გაკეთებ, კაცო? როგორ შეიძლება? ბიჭო! აი ერთი წუთით რა მოდი რა როგორ ბრავო! ბრავო! ძალიან დამაჯერებელი ძალიან კარგია. ძალიან დამაჯერებელი. ბატონო, ეს რო თანია და გაბრძანდით, კაცო, გაბრძანდით, როგორ შეიძლება? ვაიმე, აი მე არის ესე პათოლოგი. მოდი აქ ბიჭო! ძალიან შეირგე რა მინახა რა გინდა რა. გაიტანე საფეხბურთო თამაშო. ნერვიულობს რა, ნუ ნერვიულობს. ე ბიჭო! აი ბიჭო! გაიყვანე. შენ არ ნერვიულობ? გამარჯვება, სახელი გვარი გითხარით თქვენი? გითხარით. ბატონო? კობა ბარათელი. კობა ბარათელი, ძალიან კარგი. ბატონო კობა, რას წარმოგვიდგენთ, მიბრძანდებით, რა გინდათ, რატო მოხვედით და ასე შემდეგ. ერთი წუთი. თვალები დაახამხამე თქვენ. დიახ. დაახამხამე თავი, დაახამხამე. აი ეს დამოჯერებული. ესე როგორ იჭერთ ესეთ რაღაცას? და აი რატო ხართ ბატონო კობა ესეთი დიდი განდიდებული ჭარბი წამა? ასე ჩვენ ვარ ახლა სათვალე მაჩენს ასე. ნაჭამი ხარ? რა თქმა უნდა. დიაჩი მანძღარი კაცი. არა, საშინო. არ იცის ყველა მეს ბატონო რა. არა, ნაჭამი კი ვარ, მაგრამ შია მაინც მაძღარი ახლა. მაძღარი. მოიცი, დიაჩი, მსახიობს უნდა შიოდეს, წყუროდეს, ციოდეს. ციოდეს და გათბობა გვაქვს, არა, პრობლემა არ გციოდეს თუ უნდა. მაგრამ ხო იცი, კი აგრე თავის რაღაცებს უნდა ემსახურებოდეს. აბა, დავიწყოთ მან შენაწეოდი გამიკეთეთ რამე. დავიწყო ხო პირველი? კი ბატონო. თუ ჩვენ მოვალთ მთავრობაში, მე გპირდებით რომ ხელფასები, სტოპ, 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 სტოპ. მომისმინე კობა გერაცვალე, მაგე წიუთს ოქტომბრამდე აკეთებს ყველა. ეხლა გააკეთე ისეთი რამე ახალი, რომ რაღაცა დავინახოთ და ვიცი რომ მომავლის თეატრში გაგეხსნეს გზა. დაგიხმარები, რა ვიცი. მაშინ თქვენ მითხარით, რა ვიცი მე ახლა. ბატონო კობა, გეტყვით ერთ რამეს, რომ შეგირას მიბრძანდეთ, კარი ღიაა და კარგად ბრძანდებოდეთ. და ანუ არა? ხო, ნუ არა, რა თქმა უნდა არა. რას ლაპარაკობ? თქვენ იცით მე რა დონის მსახიობი ვარ? ერთი ავთო ყუფარაძეა ჰოლივუდში და მეორე მე ვარ აქ საქართველოს რას ბრძანდი? მე როლები მაქვს გათამაშებული გადაღებული. ძალიან სასიამოვნო, მაგრამ კარგად ბრძანდებოდეთ. 20 წელი ვიჯექი, იცი რისთვის? რისთვის გენაცვალე, კაცო? რისთვის და ოტელო ისე ბუნებრივად ვითამაშე რომ დამაჯინებს 20 წელი მომისადე. შოდებული დეზდემონა ძალიან სასიამოვნო, ძალიან წარმატებები გქონოდეს ჩემ. ხო და მერე აქ მინდა თქვენთან რომ მქონდეს წარმატება. მაგარი კაცი ხარ და წარმატებები გქონოდეს. ანუ არა? არა, გენაცვალე. კი ბატონო, წავალ, კი ბატონო, მაგრამ მოვალთ რო და მე და თქვენ ვითამაშებთ ოტელოს. კი ბატონო. ერთად და თქვენ იქნებით დეზდემონა სხვათა შორის. კარგად ბრძანდებოდეთ. დიდი მადლობა მოგვიდაკავებით. კარების გაკეტვა ვერ ისწავლეს მე. დიდი მადლობა. ვინ იყო ეს კაცო? არ ვიცი ბატონო რეჟისორი. კაი ბიჭი იყო რა? კაი ბიჭი იყო. თავის თვით კაი ბიჭი იყო, მომეწონა, ხო? კაი ბიჭი იყო. კი, კაი ბიჭი. ხო მოგეწონა? კი, მომეწონა. მან რაღაცა არ უარგოდა. რაღაცა არ უარგოდა. ხო, რაღაცა არ უარგოდა მართლა. აი, იმიტომ რომ გამოვიდა ხა ის იყო, ჭარბიწონა იყო, ზუქანი იყო. აბა რა ჭარბიწონიანი იყო. არა, ის გემრიელად კითხულობდა? გემრიელად კი კითხულობდა ბატონო რეჟისორო ისე, დიახ, დიახ. შენ ყველაფერში მეთანხმები მე? ყველაფერში გეთანხმები. კი, ცოტა გამოშტერებული ხარ, ხო? ცოტა გამოშტერებული ვარ. საშინელი ცოტა არის. საშინელი კი. შემოიჭერ ბატონო რეჟისორო. კი, შემოიჭერ, შემოიჭერ. უკაცრავად, უკაცრავად. შემდეგი მობრძანდით რეჟისორი მზად არის რომ მოვიდა. გამარჯობა, სახელი გვარი? გამარჯობა. მიხეილი. მიხეილი ანდღულაძე. ძალიან კარგი, მიხეილი ანდღულაძე. კარგი ბიჭი ხარ. ხო, კარგი ბიჭი. მოდი ახლა ყველა ვინც შემოდიოდა, თითქმის კითხულობდა რაღაცა ტვინი ამეხადა. ცეკვით დავიწყოთ თუ შეგიძლია. ცეკვა რო გავაკეთოთ. კი ბატონო, დავიწყოთ. ქალბატონი თამარ ლეგოიშვილი, ჩვენი კონცერტმაისტერი. დიახ, მე მზად ვარ. დაუკრათ, აბა მუსიკას დაგიკრავს, შეიცვლება მუსიკა და ხასიათში რო გადახვიდე რა. თავისუფლად. აი, ხასიათში რო შეცვალო. კი, მზად ხარ? კი ბატონო. კაია. ოი. ვანა, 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 ძალიან კარგია. ხასიათი გავს და იმღერა კიდეც. კარგი ბიჭია. ძალიან კარგი ბიჭი, ძალიან ნიჭიერი. ძალიან კარგია. ძალიან კარგი, ძალიან სიმაღლეც, ყველაფერი აღნაგობა თეატრის იდეალური იქნება. იდეალურია. აი მომავლის აი მომავლის თეატრი, აი როგორი მსახიობები ჭირდება დიახ. ჯერჯერობით ყველაფერი კარგად არის. მიხეილ, ეხლა მე მოგცემ შენ რაღაც დავალებებს. პატარა-პატარა ეტიუდებს, თუ ამ ყველაფერს გაართმევ თავს, რა თქმა უნდა, მომავლის თეატრის კარები ღიაა შენთვის. აი მაგალითად, აი ესე რომ ვთქვათ, თუ შეგიძლია ითამაშო, მაგალითად გახდი მთავარსარდალი. ოჰო. მეთაური ხარ არმიის. წარმოიდგინეთ. რა არ ვერ გამიგერახდება მა დავაიდოზე აშაშმანია. დავაიბლე დროზე! დროზე! საინტერესოა, ბრავო. საინტერესოა, ბრავო. ბრავო. რაღაცა აქვს. ძალიან კარგია, ძალიან კარგი. მაგალითად აი ეხლა აი ატელიეში მუშაობ, აი ტელევიზორის ხელოსანი ხარ, აი კაი ავლაბრელი გემრიელი კაცი ხარ რა. კი ბატონო. Телевизор не работает ეხლა, ნუ ეხლა. 50 ლარი ჯდება ახლობელი ხარ, 600 ლარში გაგიკეთებ. შე საიდან ავლაბარი, მა მეც ავლაბარი, какой подъезд, მა? აი მე ძალიან კარგი ბიჭია. ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი. ქალი თუ შეგიძლია ითამაშო, ქალი, ქმარი მოვიდა მთვრალის სახლში. ისე მოეთრიე შეთახსირო შენ. გადი გადრია კეტა და ხო შემოსულია ხე ზედა შენ ყველაფერი აი მე როგორ ჯერათ არა სასახელი. ბრავო, ბრავო. უნიჭიერესი ადამიანი ხო მიხეილ მოგითხრა. უნიჭიერესი ადამიანი. ძალიან, ძალიან. რა საიდანღაც მეცნობ, მე რო გაგვივლები, საიდანღაც მეცნობ. ისე მე სხვათა შორის. აი ამ ქუჩაში ვარ შეხვედრილების ან შეიძლება ტელევიზიიდან. ტელევიზიიდან? ვა, რა საინტერესოა. ვა, ტელევიზიაში მუშაობ? კი. სად მუშაობ ტელევიზიაში? აი იუმორისტულ შოუებში. ვა, იუმორისტულ, იუმორისტულ შოუ რომელი? აი კომედი შოუში. კომედი შოუ, კომედი შოუ, მასხრობა, ლაზღანდარობა და ეხლა აქ ის არ გამაგონო გეტყვი. ბატონო რეჟისორი. იქ ძალიან ძალიან გქონდა აქედან და იმასხარავე და ილაზღანდარავე ჩვენ კომედი შოუში. შენ სად გონიათ თავი? ჭეშმარიტ ხელოვნებაში შემოაბოდეთ, აქ ვერ გავიგე. რა კომედი შოუ, რის კომედი შოუ. კარგად ბრძანდებოდეს, კარგად იყავ. შენ გაპატიებ მე იმას ჭეშმარიტი ხელოვნების აღებას და გვერდზე გადადებას. წადი, წადი, წადი. ანუ არ მოგეწონა? არ მომეწონა და იმასხარავე, კაცო შენ კომედი შოუში წაეთრი აქედან, კაცო. მიბრძანდით ერთი. კომედი შოუ. მოინდომე. კომედი შოუ და მასხრობა და ნახავ ჩათახლებულ სახლს ცოტა ხანში. გადი აქედან, გადი აქედან. ბატონო რეჟისორი მინერვიულებს. ვინ იყო რას გავდა ხო? რას გავდა ხო? რას გავდა, რას გავდა? მაღალი იყო კაი ბიჭი. მაღალი კაი ბიჭი. მეთანხმები ისე ხო აი შენ გამოშტერებული, შენ გამოშტერებული. არაფერი არ მინდა ის იმის აი შემოვიდნენ კიდე, ვინც არიან. შემოიყვანეს ყველა რომ ვამცნობო ვინ გადავიდა და ვინ არ გადავიდა. ნერვიულობთ ერთი წუთით. და დურდომ! ეს კარები რით ვერ გააკეთე? შემობრძანდით პასუხების მოსასმენად. ნეტა და მე წვიენ ტყუადი ადამიანს. მოკლედ მეგობრებო, შედეგები გვაქვს უკვე ჩვენ. ყურადღებით თუ შეიძლება. კომისიის წევრებმა, ვის გვარებსაც ამოვიკითხავ, ისინი გადავიდნენ და ვის გვარებსაც არ ამოვიკითხავ, იმათ ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ წელს მობრძანდით ცადეთ. მოკლედ, შემდეგ ტურში გადავიდნენ. ეს არის ლეკვეიშვილი თამარი, სულუაშვილი თამარი და ბეჭიკაშვილი ვახტანგი. ვაიმე! ვაიმე ბატონო ვაიმე ბატონო რეჟისორო დიდი მადლობა! მე და მეოთხედ ვამთავრებ უკვე! მეოთხედ! ვაიმე დიდი მადლობა! კიდე სტუდენტი ვარ. ამაზე ნეტა დადამიწუნე. ძალიან მადლობა. ტელეფონი ხო არ გაქვს რომ თრიალეთის არხი ცადეთ. ტელეფონი ხო არ გაქვს რომ დავრეკო დედას ვახარო რომ. კი ბატონო. ვაიმე რა კარგი. დედა გადავედი, კიდე გადავედი. ჩავაბარე მეოთხე. შარშან სად იყო ბანკეტი? შენ გააკეთე შარშან ბანკეტი რო გადახვედრე? ხო, შარშან ამასთან. წელს შენ აკეთებ, წავედით კეიფობ. წავიდეთ, წავიდეთ ბოლომდე კეიფობ. წელს შენი ბანკეტია კაცო. აბა რა გონია კაცო. ბატონო, აქ დავჯდეთ კაცო, რა პრობლემაა აქ? აქ დავჯდეთ, მოდი. უფ, დედა მომხდა სულია მიმაში კაცო. რა უბედურებაა რა არის ეს? რამდენი დანაჩანგალია კაცო, რა უბედურებაა? მთელი არსენალია. 90-იანებში სხვა კი არაფერი მქონდა მე, ამის გამო ვიჯექი სამი წელი. მოგვაქცევს უნდა ყველა დღე. იმედია. პადამ, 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 პადამ. ო, მადამ, მისიე. კან შესაძლებელი მითხარი რამე. საჭმელი მოგვიტანეთ რამე. Bonjour madame, ძალიან დიდი არჩევანი გვაქვო. შეგვიძლიათ მენიუს გადახედოთ. მოიტანოს მენიუ მერე. შენ ბიჭო, ფრანგული საით ჯანდაბადან იცი? არ გახსოვს ჯული? 90-იან წლებში მე საფრანგეთში ვსწავლობდი. საფრანგეთში სწავლობდი? ესე იგი მე რო 90-იანებში ავტომატს ვაკაკანებდი თბილისის ქუჩებში, შენ საფრანგეთის კულტურას ეცნობოდი? აი, შენი თავი არ გაიჩვა, შენი განათლებით. შევამოწმე მამაღამ რა ფრანგული იცი ერთი. დოდო რეკავს, გაჩუმდი. ხო დოდო? ჩავედით კი? ხო, რა ვიცი გოგო, კი, კაცო, ამოვიდა ხელში, რა ვიცი, ამათი ევროპა და ამათი ბადამბობა არის, ხო? რა ვიცი გოგო, ხო, კი. ვიღავით გავიარეთ აქეთ იქით, ღომი და საძმი მენატრება, შენი გაკეთებული, ხო. ლუვრი ვნახე კი, გოგო. რა ვიცი, დოდო, ჯოკონდა კი არა, ისა რა არ ვნახე და ვითომ ეს ჯოკონდას ისა რა ქვია, მაგის ღიმილი არის ისა მილიონები რო ღირს? აა? მაგის ღიმილი თუ მილიონები ღირს, მე რო გადავიხარხარებ რა ეღირება ეგ? აა, დოდო. ო, შეუფასებელი მე ვარ, კაცო. ხო, რა ვიცი, არ ვიცი რამდენი ნაცნობი მყავდა, შენ ხო გახსოვს, მაგრამ ყველა დაკარგულია. ოქრუაშვილს ხო ვერაფერში გამოიყენებ, კაცო, რა აზრი აქვს, არ იღებს ამ პასუხი. ხო, კაი დოდო, კაი, საზვონიმსა, კაი. კაი გაგოცი, კაი. მოგიუთხრათ რამე რა, ხო მადლობა. ავიღოთ რამე რა მომშივდა. სტეიკს შევჭამდი მაგალითად. რა სტეიკს შეჭამდი ბიჭო, რა სტეიკს შეჭამდი, ახლა მომიდონა აქ. შენი ნახვის გაღიზიანება მინდა, ისედაც გაღიზიანებული. აბა რა ვჭამო? წამოგიღე მე საჭმელი, კაცო, აქ ეს. წამომართე ეს. რა არის? შენი არა ეს. გაშორე და ჭამე. კიდე მოხარშული კარტოფილი. და კარტოფილია ჭამე, კაცო. ამ სასმელს ხო არ სასმელი ღვინო თუ გაქვთ? ღვინო. ნაპოლეონ ბონაპარტე je construit le bête rose დენიკინ. ძალიან ძველი ღვინო გვაქვს, არ ვიცი ნაპოლეონის დროინდელი, არ ვიცი დენიკინის დროინდელი. ძალიან ძველი ღვინო. რომელი წლები? Que je suis du nul peles. 1795 წლის გაძველებით გვაქვს. რომელი წლის ღვინო გაქვთო? 1795. კაცო, მე ძმარი კი არ მინდა, ღვინო მომიტანე. ამას ქართული ესმის კაცო? და გაბრაზდა, ხო? მე ჟორჟე? გამეგება ცოტა ქართული ჟორჟი? ჟორჟი, თბილისი ნოდარ ნათაძე, იო? მეგობაღი მყავდა ქართველი და მასწავლა რაღაცეები. რას ამბობ? გესმით ქართული? ცოტა სიტყვები მეფერჩხება. რას რა ვიღივაღ და ვყვიღივაღ. ვიღივაღ და ვყვიღივაღ. ცოდნია ქართული. გეხები? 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 ეგ ვინ გასწავლა კაცო რა? ჩემი მეგობაღი რუსებს რა კომსი კომსა. კომსი კომსა ის ჩემი დამატება იუმორ დედამალე ხო შენი. კაი მეგობარი ყოლი, ყველა გამოთაყვანებული როგორ მე უნდა შენ. თუ თაყვანი. მოვიტანეთ რამე კაცო. უთხრათ ამას. ღვინო? ღვინო მოიტანოს, კი, კაცო. ბიჭო მოსმენ შეიძლება იცი. დედა. მომისმინე ახლა ბიჭო. რა მინდა? პაროლი ხო გახსოვს? პაროლი კი მახსოვს. ხო. ჩვენი კაცი მოსასვლელია საერთოდ, მაგრამ მე მგონი მოვიდა. ხო და მომისმინე ახლა, როგორც დაგარიგე. ეს არის მე მგონი. შეუმჩნევლად და ბევრი იმების გარეშე, რა ქვია, დებილობების გარეშე რო იცი, ადექი და კაი ამინდი ხო არის? ხო, ხო გახსოვს პაროლი? აუ რა კარგი ამინდია, გაისეირნებდა კაცი. არ მახსოვს ხო რა დაქვს? აი მეორე ბიჭო, რო დუდუნებ შენთვის. კარგი ამინდია, გაისეირნებდა კაცი. აუ ბიჭო არა. მეორე ბიჭო, რო დუდუნებ. კარგი ამინდია, კარგი! გაისეირნებდა კაცი. წავიდა და გაისეირნა, ჩემ ეს რა გინდა, რა გამიხურა, საქმე რა. რა დამშხავი ხარ, არ ხუში, შაზე, ხო რა, წალი, გაისეირნა, რას ნუ გინდა? ო, რა, ეგ აქაც ქუთაისელი შევხვდა. ხო, იუზით. ხო, იუზით. სად ვიქნები, პარიზში ვარ, სად უნდა ვიყო? მომიჩერა მედები, მის ხარ კაცი, რა ვიცი. ფაქარი და თავი, რა ვიცი, რა, ე. გაისეირნა, ჩემ რა გინდა, რა გინდა. რა უნდა, ვერ გავიგე. ყველგან ქუთაისელს რატო უნდა გადავეყარო მე კაცო? ჯერ პარიზში რა უნდა და მერე რა უნდა? რა ვიცი, ჯანდაბა, მე რა ვიცი, კაცო. მეთქი ჩვენი კაცია დაგვაბინა, წაგვიყო. გასწაული ცუდი. მოკლედ შარი დამკვდებს სრულიად. სადაა სასმელი იქ ეხა სადღაცაში დავხარ. ეს ვინ იყო? გაჩერდი. გაჩერდი, არ შეიმჩნევ რაღაც არ მომიწონს. ეს პიურეს საჭმელად არ არის მოსული აშკარად. Monsieur, madame. Le champagne, qu'est-ce que je suis le ჩვენ რო არ გვითქვამ შამპანური. Monsieur, le petit, მე ხო suis. მალე ეს. იქეთა მაგიდი ორი გადაატეხე ჩემგან ხო უთხარი. ორი ბოთლი. Monsieur, monsieur. არ შეიმჩნევ არაფერი. გაგრძელე ჩვეულებრივად ლაპარაკი, ჭამე ეგ კარტოფილი კიდე შენ კიდე რა დუბელა ხარ სანამ არ ხელა არ წამოგაღებია. ხო მომისმინე. ნუ კიდევ ახლა. დღეს დუდუ რო დარეკავს, ხო? ყველაფერს გეტყვის რა როგორ და ის კაციც კიდე იქ დაგვჯდება. რატო? აქ შეიძლება არ ვიცი, აერი მე დაურეკავ და შევცვალე თემა. შევცვალე თემა, კინოში წავიდეთ. კინოში რო წავალთ? მერე ვიყიდოთ ისა პოპკორნი, ხო? ვისეირნოთ ქალაქში. რა ხდება უგაცრავად? რა ხდება, თესვ ვსგავარ თუ ვეშაპიბავ ისა, რა ქვია, ვეშაპი ვიწყებ, წავიდეთ. უცნაური ხალხი კია ის პრემიერის. დედა გაფრინდა. შენზე მოყვანო. ოჰო. Château de Fleurs, mais c'est là, je que les enfants. მადლობა. მახსენებთ. მომეცი, რა თუნდა, ღვინო, სამდენი რა დუბელა ხარ ყველაფერში. ხდი ჯერ ამას. Allez, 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 allez. რა. Quand je suis coulé, qu'est-ce que mon suis? Pardon, pardon, pardon. Quand non, non. რა გაიტანჯე, შე კაცო, რა ხანგახსენი აღარ რჩი. Oh, c'est bon. Les petites consonnes. ღვინო დამიცხე, კაცო, პრობკა რაც მინდა. Non, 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 non. ბიჭო, ღვინო დამიცხე, რაც მინდა, საცობი. დამიცხარ თუ მივიუჩინე მაგ საცობს ეხლა ერთი ადგილი, კაცო, დაასხე ღვინო. მერე ერთი საათი ხსნა, ახლა საცობის ისა რა ქვია. საცობი შემომთავაზა კიდე. აბა გაგვიმარჯვოს. კარგად ვიყო. რა ვიცი, თუ რამე არის, სადაც არის, აქ არის ჩემ დაყოფილი. ყველა ლამაზ ხალხს გავუმარჯვებთ. და ყველა ლამაზ ქალს გაუმარჯოს კიდე. გაუმარჯოს ყველა ლამაზ ქალს, ჩემი რა კაი ფეხები ხო არის, ამ ფრანგებს ნახე. ფრანგი ქალები, აუ რა ფეხები. რა თქვი ბიჭო? ფრანგ ქალებს რა კაი ფეხები ქონია. ფრანგ ქალებს მართლა კაი ფეხები აქვთ, მაგრამ ქართველ ქალებსაც არა აქვს სხვათა შორის ცუდი ფეხები და არაჩვეულებრივი წიხლი იციან კბილებში. რამ დაგახამა ბიჭო, ბაყვი არ გინახია რა იყო, რა ის რა გინდა ქალო? რა მინდა და ნორმალური ქალი არ მინახია ამდენი წელია სულ შენთან ერთად ვარ. და რაღაცა თვალი ნორმალური ქალი არ გინახია, რას ბოდიავ? შენთან ერთად ვარ დღე და ღამე, ამდენი წელია და რაღაცა ცოტა საინტერესო ადამიანი ვნახე და თვალი გავაბარე მარტო. შენ ახარ უნამუსო და უმადური ადამიანი. კიდე მე ვარ უნამუსო, ყოველთვე გამოწერილი მაქვს შარი შენგან, ხელფასი ვითვათ ისე. შარი და ხან პოლიცია მომიწევს და ხან კიდე მე შენ ეხლა გარდაცვალების იმას მოპირისპირე ცოტა ხანი. რა გინდა ქალო ამ ხალხში ეხლა ნუ გადამრევა ხარ აბა მინდა და ისა. პარიზია და პარიზია უმადური ხარ და უნამუსო ხარ მაგაზე. მე ვარ კიდე უნამუსო 3000 ლირას მთავაზობ და ვიღაცა თურქი ვაჭარი შენ თავში, მაგრამ 5000 ლირას ფეხი არ მოუწვავ უნდა მაგას გეუბნები არ გადამრივა რა იყო ბიჭო? დაჯექი, დაჯექი, რო არა გაქვს გატრაკების თავი, რას აი და დააყენე ერთი ადგილი. რა დალიე რაღაცა ცუდად არ გახდე, შენ ჩემს ათრევი არ გახდე კიდე. ვაიმე დედა. დედა არ გამიხეთ გა გული კაცო, ვინ არის? ვაიმე ცუდად ვარ, ცივა. მოიხურო აგ ეს, მოიხურე. ცივა და სიკვდილი შენ. ეს რა არის? ვაიმე მე მგონი საქართველოში ვეღარ ვბრუნდები და პარიზში ვამთავრებ სიცოცხლეს. შენ მომისმინე? შენ ისე ლაპარაკობ? ქოლგებიანი ხალხი ხო არ დაგახვედრო იმაში, სადგურში. რაღაც ისე დაიწყე ლაპარაკი ცოტა. ასე მოდი, აქ და ვერ მიმარჯვები რა. ეს ახალი მოვიდა კიდე ვიღაცა? უკრავ ნორმალური მაინც დაუკარე რა გამიწვრილე გული კაცო შენ ვინ არის ეს? რატო ვარ თურმე ცუდად? ქართველები ხართ თქვენ? ქართველები ვარ, კი. ქართველები ხართ, ხო? მეც ქართველი ვარ. ო, რო არ გეთქვა ვერ მიხვდებოდი. დიდი ხანია თქვენ აქ ხართ? კი. საფრანგეთში. პარიზში დიდი ხანია ვარ. წასვლას რატო არ აპირებთ? მერე რა მაინც არ იცით და რას ბოდიალობთ აქ? ჩვენ დაბრუნების მომენტი გამოგვეპარა. ჩვენ დაბრუნების მომენტი შეიძლება ჩვენც გამოგვეპაროს. იმდენი ხანი მოგვიწიოს ყოფნად რა, არავინ არ იცის კაცო, რა ვქნებთ. თქვენ ალბათ ქართული მიწა მაინც გექნებათ. მე არაფერი აღარ დამრჩა. ის ქართული მიწა არა, მაგრამ ქართული ქვა მაქვს წამოღებული და რა რა მოგაგზავნე რა. მადლობთ. მადლობთ. შენ კიდე ბიჭო. წამოვიდი მაინც. ხო დამჭირდა. ეს სამი ზომი ჯიდი ფეხსაცმელი რო არ ატარო, არ შეგიძლია? ქვებით გაქვს სავსე უკვე ყოველდღე ვლოდებს რო შენ ფეხსაცმელები. რაც მიყიდე ის. არ გიღვინოა ისე, კი? არ გიღვინოა. არ არის. ცოტა ძველია, მაგრამ კაია. ეტე თხვა, ლები ახტე ეტე თხვა და სიკვდილი შენ რა გინდა აქ ბიჭო? დაგალე გირტოა რა, წავექცია. წაიღა. ახლა შენ ჩემი უკრა შენ როგორ ახლა? წაიღა. როგორ მომენაწერე გოგო? შენ აქ როგორ მომენაწერეთ რა ჩემი ფეხები გინდა შენ აქ შენ არ დაგტოვებ თბილისში კაცო? დამტოვებ არა? ყველა ვარ კატეგორიის პატიდოლა პიზამი პაიშია. ისა როგორ ახარ როგორა? რა გინდა ბიჭო აქ? შენ რა გინდა შენ ჯერ ვიზა ვინ მოგცა? შენ ვინ შენ ვიზა მოგცა იმას თავს ჭკუა არ ქონდა? ვინ მომცა და იმანა ვიტლანად ვიქტორაბა ვინ მომცა ვინ მომცემდა ვიზასა? სამი თამრიკომ დაუკერხე რა მანქანა საფრანგეთის კონსულსა. ჯიპი მის მდგომია გაიგე შენ რა და 16 ლარი ჯდება ეხლა ჯიპის განიცხვარი თავს უპასუხო გაუკეთებია და გლიჯალაბა ოიში ეგრევე სახეში და პასპორტში ერთად ჩამირტყა. და მოხვდი აქ. თქვენ რა შვებით როგორ ახართ? რას ვა აბა რა უნდა ვქნათ ვართ არა გვიშენ. სამალიოტით წამოვედი ხო იცით ამა? სამალიოტ წამოვედი 10,500 გამოვყევი დილიდალა ეგ საიტში და კარგად. როგორ მაგარა ვიმგზავრე ეხა გეტყვი როგორც ვიმგზავრე რა. შუაში დამსვენს გაიგე შენა. დუბლიოკის სიმძიმის გამო წინ და უკან არ შეიძლებაო, გაიგე? თუ არ შეიძლება დაქირავ ცოტა რაღაცა სავაი სიტუაცია შექმნაო. პრობლემები და დამჩეკ შუაში რა. შუა გზაშია რა. რა მოუმატას იჩქარე იმ რაღაცა ბიჭო. ბავშვობაში ლაგატკაი ხო გისროლია? აი ეგრე მოდიოდა ეგ თვითმფრინავი. გავძახე მეთქი, შენ ჩემი და შენა მეთქი ვერ გავიგე რა. გატოფილი გაქვს. თუ რა არის მეთქი, უკან ვიჯერ, შუაში ვიჯერ, გაიგე? დააგდო მერე სიჩქარე, ტუბლეტული იაპკებით ისინი გაიჩნდა რაღაცები ხო თქვა და. მაგის ეხლა შეიძლება ტუბლეტული რაღაცებისა და. უნახავ, მაგრამ რა ნახაო შენ? იმას არ რა აჭამთ, რა იყო, რა მასხოლობას აჭამთ? დაიცა აქ რა როგორ მოგვაგენე კაცო, ამ ხელაბარიში გადავირიე კაცო. როგორ მოგვაგენით რა? ყველაზე ბანძი დავიძენია მეთქი, სად არის მეთქი, გაიგე, ყველა ზაბეგალა უკვე იაფკიანი მეთქი და აქ მომასწავლე, სხვაგან სად იჭრებოდი მეთქი რა. შენი სიგო იმე არ გაიჩვავ, ისე არა, აბა, რას აჭამთ, ეზა დაგალახა რა. ანგარიში მოვახა და ნახავთ. წუქალი ძაღლის აჭმელებს რო ჭამთ აქა. ჭამეთ ესე რაღაცა იაიღეთ რა არის, ვერ გაუღავი აგერ ბიჭო, კარტოფილი აქ ამის მაინც არ არის. მოდი აქა, ვინ მისიძე? მოდი აქ. რო აჭყეტავ თვალებს არჩევნებში წაგებული სარკოზივითა, მოისმინე. მოვიხედე აქ ედგელა. მოიტანე ეხა მადამ ბოვარის ჩაქაფული მოიტანე და ტარხულა ლიმონათი. Je suis ჩაქაფული. Je suis madame Bovary ჩაქაფული, je suis. Madame Bovary, ჩაქაფული. ტარხულა. ტარხულა, თუ გაფეთე დავატებ ეიფელის კოშკის ძირად და შენ საიდან ჩემი ხები გადაიცი ბიჭო, ეს ისე ფრანგული ახლა ნუ გადამრიათ აქ. საიდან რა? ჯოდასეთან ვისვენებდი დაჩაზე. საიდან მეწოდინება ეხლა? სოფელში მე ხო ფრანგული ტრაქტორი მყავს და ინსტრუქციიდან ვისწავლე ფრანგულს. მე ყველაფერი ოტიდოში მიხდა. შენი ფრანგული ტრაქტორი არ გაისვა შენი. აი ახლა ჭამას მომინდომებ აქ ბიჭო, გავიდეთ რაღაცა პარიზში ვარ. სხვა დროს კი არ გეღირსება. ან შარლ დეგოლის ის ვნახოთ რა, ავენიუ ვნახოთ, სახლ-მუზეუმი, ტრიუმფალური თაღი ვნახოთ, რაღაცა ადექი ბიჭო, რა იყო? ბიჭო, ეხლა მე გეწყინება, რაღაცას გეწყინება. მე რო ძალიან ბიჭი და დავალებში ვიყავი, ნახა რომელი მე. ნახა რომელი მე, მე რო ძალიან ბიჭი ვარ. მე რა გეწყინება ხოლმე რაღაცას გეწყინება. შენ გაუნათლებელო, იმ ტრაქტორის ინსტრუქციაში სხვა არაფერი ეწერა რა, ფრანგულად. რაც ეწერა ძალიან კარგად ვიცი მე ყველაფერი. სურათი მაინც გადავიღოთ, კაცო, რაღაცა ის არის. ეს სურათი გადავიღოთ. აუ სურათი. ბიჭი. ბიჭი! მოდი ფოტო ერთი რა, თუ შეიძლება მოდი. მოდი აბა ჩაგვაკარტოჩქე ერთი. ერთი ფოტო რა. მოიცა? მოიცა გავიჯგიმები, გული გავუხეთქო სოფელში ახალსა. აბა. სად წავიდა ეს ბიჭო? სად წავიდა ეს? მოდი. რაკე, ეს ლაწირაკი? ხო, მოიტალა. აა, მოიტანა. ეს რა? რომ მოიტანე, კაცო? ეს ფოტო. მობილური? მობილური ატყუილა გავეკიდი, აბა? არის ხო, რა. La police de Paris, j'ai bien porté. Monsieur, madame, votre passeport, s'il vous plaît. რა უნდა? საფრანგეთის პოლიცია, ჟანდარმია რა. ჟან-კლოდ ჟანდარმია? Monsieur, votre passeport, donnez-moi. Votre passeport კი არ პასპორტი მაქვს. Donnez-moi, s'il vous plaît, votre passeport. მაქვს პასპორტი, კაცო, აგერ არ გათრიო პრინციპ კაცოვით, ე გაჩუმდი შენ რა. რა უნდა, ყველაფერი გაატანე, არ Regardons, regardons. Monsieur, Sarah Bulbuloğlu, Tarkan Buluzoğlu. კი ბატონო. Oui, oui, oui. Monsieur, madame. Monsieur, madame. Une minute dans la police. Allez, allez. რა გამოხილებაში უნდა წამოყიდეთ? Allez, vite, allez, vite. რა გინდა, ბიჭო, ჯერ რა Vite, allez, je dis que la police. რა უნდა? არა, კაცო, ვერ გავიგე, რატო უნდა წამოვიდე? La police, je dis que. რა გიждები ეხლა, რა უნდა ამას, კაცო, რა? მოვდივარ, ხო, დავაი. პანიკა ბიჭო! პანიკა! Il est là! La police! Le garçon! Ouvre la porte! Allez, allez! Monsieur! Allez, les garçons! Monsieur, suscitation! Suscitation! Monsieur! Suscitation! Komit! Attention! La police! Attention, garçon! Attention, les enfants! Regardez, non! Regardez! La police est partie, regarde! Choisis! Le garçon! Oh, vous êtes, regarde, la police! La France! Attends! Attendez, le garçon! Les poissons des cochons! Le bagui, le bagui! Oh là là! La France, police! Les cochons! სად ჩადიხარ? შემიწა, წამოდი, სად ჩადიხარ? რა მინდა? გაჩერე, ტაქსი! გაჩერე, გაჩერე! ჩადი, ჩადი, წავიდა, წავიდა, ალე, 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 დადი, დადი, დადი! სად ვიხარი, რა უნდა მოგიყირდები, იარე! წავიდა, კაცო, კაცო, აღარ გვინდა, ხელა გააჩერე, აქ აღარ მინდა, კაცო, 200 კილომეტრი გამატარა ახლა. გააჩერე, აქ შემოდი, გააჩერე, შენ კაი, კაცო, გააჩერე, კაცო, რა ქვია ამას, ვინ არის? ოი ლა ლა. ამას აქ რა უნდა, კაცო? რა კაღდია მიდია გაისეირნებდა კაცი. ეს ის არის? ის არის ეს, უი, ჭირი და სიკვდილი შენ, წადი, წადი, ხო, წადი. აი, სუსიტასიონ, სუსიტასიონ.